მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე. მე ვარ მიშო. დღეს მე მინდა გავაგრძელო ვიდეო გაკვეთილების შემოთავაზება თემაზე, თუ როგორ და საიდან შეიძლება გადმოწოთ სრულად უფასოდ ელექტრონული წიგნები. პირველ რიგში გახსნათ ჩვენი ბრაუზერები. ამის შემდგომ ჩემო მეგობრებო გავხსნათ ასე თქვათ ჩასაწერის ტრეკი და ჩავწეროთ შემდეგი საიტი forlop.g. ეს არის საიტი, სადაც თქვენ შეხვდებით უამრავ ლექსებს, ფოტოებს, ჩემო მეგობრებო და ასევე PDF წიგნებს. როგორც ხედავთ, აქ არის ლექსები, ისტორია, სტატუსები, ჩანახატები, სურათები, სტატია, რჩევა, ურთიერთობა, ტესტი და ასე თქვათ PDF წიგნი. დავაჭიროთ PDF წიგნს. და როგორც ხედავთ, არც თუ ისე ბევრი წიგნი არის, მაგრამ არის რამოდენიმე კარგი ვარიანტი. ავირჩიოთ ერთ-ერთი, ჩემო მეგობრებო. და როგორც ხედავთ, აქ არის გადმოსაწერი ლინკი. დავაწყობთ მას, რის შემდეგაც ხსნის ასეთ ჟანრში PDF ფაილს. როცა ბოლომდე გაიხსნება და მივა ეს ლურჯი ხაზი ბოლომდე, მეგობრებო, ბრაუზერის ბოლო ასე თქვა წერტილამდე, გამოჩნდება გადმოსაწერი ტრეკი. დავაწყობთ მას და როგორც ხედავთ, სრულიად თავისუფლად ვიწერთ PDF ფაილს ჩვენს კომპიუტერებში და გადმოწერილი შეგიძლიათ გახსნათ უკვე თქვენს კომპიუტერში და შეგიძლიათ წაიგითხოთ უკვე აქ. სრულიად თავისუფლად, ისე რომ არანაირი ხელშეშლა არ იქნება და არანაირი გრამატიკული შეცდომები არ იქნება. ასევე არანაირი იეროგლიფებს არ გაგიხსნით, ჩემო მეგობრებო, რა ენაზეც არის შესრულებული, ასე თქვათ, ეს წიგნი იმ ენაზე გახსნით სრულიად თავისუფლად. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. 1207.